გამარჯობა, დღეს ჩვენ გავხსნით ესეთი ბურთს. ექვსისკენ. ცოტა გასმუნდა, არ ვიცი, მაგრამ ექვსისკენ ერთ. ეს ბურთს გავხსნით დღეს მე. ეგ გუშინ ვიყიდე და არ გამიხსნი, აქედან ვიჭედიბოდი. იმიტომ რომ ის ხო რამე ვარჩა. ღამის 6 რაღაცები დევს. ღამის კი არა, ჩემზე ექვსზე კარგი რა. რაღაცები იდება. როგორც დღეს წაარტყავ და გახსნავთ. Oh my gosh. გადავ. ვერ და გუშინ მშვიდ არ ვიყავ. ასე ვთქვათ ის რომ მისით რომ მიგორობს. აი მე აქედან ლამაზი გოგოა და აი ასეთი ლამაზი გოგო მყავს მე. როგორ გავჩითი, იცი გაკეთებული? რა? იცი როგორ გავჩითი, იცი გაკეთებული? ხმა. თემოს გაუკეთებია დედაჩემის სახელზე. გუშინ ხო ტელეფონი ქონდა რა ბლუთუზით ხო აკავშირება და მე ლილის ლაივში შევიდნენ. ხო და ბატონო ვერ შევიდა გააკეთა. და გუშინ არ ვიცი რა მაინტერესდა ნინი თუ იყო კიდე ლაივში. შევედი და ეს რა ქვია, ამომიგდო ნინი რა. მეთქი ხა დავაფოლო, შეიძლება დავაფოლო მეთქი და დავაფოლო და გამიკრუდი აქამდე არ აფოლოვებდა და უცბად დავაფოლოვე. აი ისე გამიხარდა გაკეთებული რო იყო ძალიან. და გუშინ მე ვიდეოებს აკაუნთი. ჰმ? ამ გავაგზავნე დაცვალე. ხო და მერე შევცვალე. რაც შეიძლება აქ ეტყობა პატარა გოგოსია. ეს ლელაკე და ნახეთ რა პატარა. ასეთი ბიჭისაც უნდა ვაყიდო კიდე ბოქსი. აი ასეთი უნდა ვაყიდოთ იქ ჩემს კიდე ბოქსი. ეს ჩემთისაა. ამას დავათვალიერებ. ასეთი ტატუები მაქვს, ვიცი? ეს. Sorry. მე რომ მყავს ეგეთი სამჯურია, რაღაცა წერია რატო? მეფე ზოიკო, ჩვენ ზოიკოს ქვია მეფე. ზოიკო ქვია ჩვენ ჩიტს და მეფე ზოიკო ყავს სახლში. ამას დავიმაგრებ.